მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? რამდენი ხანია? აღარ მინახიხართ, აღარ შემოხვალთ ლაივში. აბა, რომელს მოგენატრეთ? დამიკリエთ ხელი, მომწერეთ. თქვენ ნუ აღდასკითხე, ხო არ გინიმეთ კი ჩემთან ერთად ლაივი ჩაწეროთ, თქო და არ ამეზარებავ და აქ ისე ხო მარტო ჩაწერე შენ თვითონ. მარტო ჩაწერე ლაიფიო მეუბნება ჩემი მეუღლე. აბა რომელი შემოიერთებით? დღეს მინდა ვისაუბრო რაზე, იცით? მსულაც არაფერი არ მინდა, მაგრამ სურვილი მაქვს, რომ ვისაუბრო წმენაზე. რადგან ერთერთხელ ჩვენმა მეგობარმა, ჩვენმა საერთო მეგობარმა მომწერა ასეთი რამე მ არი ღდება, ანუ კრიტიკა ასეთი, როგორც მე მაქვს ასეთი მეგობრებო, აა არ არის ადვილად ასატანი, იმიტომ რომ მე ძალიან ძალიან ზუსტად ვაკრიტიკებ ხოლმე სიტუაციას და ამის ატანა ადამიანებს არ შეუძლიათ, პირდაპირ სულში ერჭobat, ხო? ამიტომ მ მირჩია ამ ადამიანმა, რომ საერთოდ მოეშო კრიტიკას. და لينaparake იმაზე თუ რა არის შენი ძმენა, როგორია შენი ძმენა. მოგესალმები, ერთის შემოიერთდა უკვე და კომენტარებს ვინც დამიწერთ, აქ გამოჩდება და შეგიძლიათ ასე მომკითხოთ. ეხლა, ოდესაც მე ამ ადამიანზე, ადამიანის რჩევაზე დავფიქრიდი. კი, მართალია, ოდესაც სუ კრიტიკას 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 ამბობ, აკრიტიკებს ხებს, მოსაწენია რა ზოგი ადამიანისთვის სუ კრიტიკის მოსმენა და ამიტომ მ მე გადავწყვიტე რომ გასაუბrot ჩემს რწმენაზე, თუ როგორ მწამს მე, ხო? თუმცა, ეხა ვისაინტერესებს მე როგორ მწამს და რამწამს, მაგრამ საკმარისია იცეთ მეგობრებო, რომ შესაძლოა მე YouTube არხი დავაარსე Liquid Dogma რაც ის ასეთი ახსნა ლიკვიდი დოგმა არის ის ძველი დოგმების გადახარშვა კიდევ ერთხელ ის დოგმების რაც ჩვენ შეგვასწავლეს, რაც ჩვენ დაგვასწავლეს და როგორც ასეთი ტვინი შეგვიდეს და გამოგვირეცხეს, აი ამ ყოველაფრის კიდევ ერთხელ გააზრება არის თუ არა ეს მართებული ყოველი და არის თუ არა ეს შეეფერება თუ არა ეს დოგმების სიმართლეს და догмები არ ამხოლოდ რელიგიური დოგმები, არმე ცხოვრებისეული დოგმებიც მაქვს აქ საუბარი და ამიტომ ოდესმე დავფიქრდი რატომ გადავედი უფრო კრიტიკაში, იმიტომ რომ YouTube-ის არხალში არანაირი კრიტიკა არ მაქვს, მართლაც საუბრობ მხოლოდ ჩემს წმენაზე. მაგრამ საკმე რა შეიძლება თქვა, მეგობრებო, Facebook პლატფორმა არის სულ სხვა. აქ ადამიანები გერტვებიან თავი თავისი მოსაზრებებით, თავისი ხედებით, თავისი амბიციებით და აქედან გამომდინარე ხშირად გიწევს კრიტიკის თქვა, ხომ? იმიტომ რომ თუ შენ მაგალითად არეთახნები სხვა ადამიანის მოსაზრებას, სხვა დოგმებს, შენ გიწევს ამისი გაკრიტიკება, ხომ? სხვა შემთხვევაში მაშინ უნდა დადუნდე და იყო მდუმარებაში, როგორც აგერ ვერი نيكოლოზი აკეთებს. ამასე რომ ქართული ლაზარეს მიხედვით ანუ ქართული ლაზარი არის ქართული ანბანი რომელიც შედგება სამი მთავარი ჯგუფისგან ეს არის ასომთავრული ხედრული და ნუსხური და ეს ანბანი პირდაპირ გეგონებათ უ რა არის རწмена راسნიშნავს རწмена და სათაურში დაუწერე გავშიფრე რწმენა სიტყვა შეთქმება აი ამ 4 რაღაცისგან რანი წილი მე და ენა რანი წილი მე და ენა ანუ რანი წილი მე და ენა თქვენ რას გესაუბრებათ აი თქვენთვის გასხსნით მე თქვენთვის ძალიან ბევრას ხსნით მაგალითად რა არის რწმენა თუ არა მე და ჩემი ენა სხვა სხვასთან ნაწილადები, ხო? აი, ესეთ რაღაცას ხსნის, ჩემთან, ჩემთან ეს მ რწმენა თვითონ სიტყვა რწმენა. რანი, წილი, მე, ენა. მე თუ ენა არ გაუწილადე, შეوءს რა იქნება მაშინ, ხო? არაფერი არ გამოვა. ამიტომ ჩემი ენი თუ არ გადმოგეჭიძ ჩემი მოსაზრება, მე ჩემ რწმენაზე ვერ ვერ ვისაუბრებ. აكيد განმამძინარე მე ასევე მიწევს ჩემი აა პოზიციის დაცვაც კი. აგერ დღეს ახ მ დღევანდელი თემა ეს არის რომ 엘ჯებეტე ქიუ საზუკადოება რომელიც არის სერიოზულად დაზიანებული და სწორთ რომ სხვა ადამიანების და აზიანონდა მათი ოცნება არის რომ თლიანად საზოგადოება და აზიანონდა ისეთი გახადა რომ გული აზიანებულიც თვითონ არიან მეგობრებო ეს ახალგაზრდა წარმომადგენლები ახალგაზრდები უფრო მეტად მათ უდგებიან იმიტომ ასეთი ლეზუნი აქვს თ მაგათ რომ აი სუსტებს დაвихმაროთ და ეს კარგი გულის წარმომადგენლებია აი გონიათ რომ სუსტებს ეხმარებიან არადა სინამდვილეში სუსტები ისინი არიან, ვინც მათ მიერ ზეთწოლის ქვეშ ექცევა. დიახ, სუსტები არიან ბავშვები, რომლებსაც ისინი ძალადობენ, ძალადობენ თავიანთი გარყვნილებით. ძალადობენ თავიანთი არანორმალური წარმოქმნებით და ისინი ბავშვებს ამას აცნობენ როგორც ნორმა, რაც არ არის ნორმა მოკობრებო. рад თავი ახსოვს დედამიწას 50000 წელი ვთქვა ხო 100000 წელი მიუღებავთ იმ შენ რომ არ არის ეს ისტორიის შესული დედამიწა უფრო უფრო ძველია და ცივილიზაციაც უფრო ძველია ვიდრე ჩვენ ამას გვეუბნებიან არა ახსოვს ცივილიზაციას ის მომენტი რომ lgbtq ანუ სოდომ და გომორის საზოგადოება იყოს ნორმა ჩვენ კარგად ვიცით ისტორიიდან რაც მოუვიდათ ასეთ ადამიანებს. ჩვენ კარგად ვიცით დღეს რაც მოstdით ასეთ ადამიანებს და ჩვენ კარგად ვგრძნობთ რომ არ ვიცოდეთ ვგრძნობთ არის ეს თუ არა მართებული, რასაც ისინი ეთხოვენ. მათი რწმენა ასეთია რომ ეს არის ნორმა, ეს უნდა იყოს ნორმა. აა რაც არის სერიოზულად დაზიანებული, მოგավորებო. а себе и се тирцмена, რომელიც м რომელსაც გვთავაზობთ ჩვენ დღეს საზოგადოება, ხო? ანუ რელიგია ესეც სერიოზულად დაზიანებულია. აქაც უნდა ჩვენით განვსაზღვროთ რა არის კარგი, რა არის მართალი და რა არის ცუდი, რა არის ქრისტიანული და რა არის არაქრისტიანული. აქაც ჩვენით უნდა შეგვეძлос აミス კარჩევა აი მაგალითად ზოგი ადამიანს სწამს და სწამს ექიმების, ხო? მე გეტყვით, ეხლა რა გააკეთა ექიმიმა, რომდესაც კილებს ააミス უფთავებდა, აი აგრ ხედავთ. აა ახ ხედავთ. მომატე ხადა მეუბნება, რომ ეს არა, ესე იყო და აშკარად მე არ მახსოვდა ჩემს კვილებს შორის რომ იყო თაგვი როგორ გაძრებოდა მაგრამ რა ვქნათ ეხო ვერ შევეწინა და იგი მას წამს რომ მე ასე მქონდა მე კიდემ წამს რომ მან მომატехаეს რას ვიზავთ ხო მარ დავცხებთ ერთმანეთს მე ვიცი სიმართლე ეგიტო რომ მე ვიცნობდი ჩემს კვილებს მანამდე და მის მეレ მან არ იცის იმიტომ რომ მან დააბრმავა მას დააბრმავა თუ ის დააბრმავა შიშმა და აფიქრებინა რომ ეს მე მანამდე მქონდა თურმე ესე. ამიტომ მე ისეთი გამოცდილებები მაქვს იმებთან, მღდლებთან და საერთოდ საზოგადოებასთან რომ აღარ ენდობი ხალხს, თუ ჩემით არ ვიაზროვნე. რას ვიზამთ? ვერ დაგუმტკიცებთ ვერაფერს თუ მათ ესე შურთ რომ დაგუმტკიცონ. а мне что ни что туда и по а в частности, я до сихად facebook-სა იდენტიქაჯი ვнахე მე, რომ მ მეც გავખાჭდი მე მგონი რა. ხარიხართან დააპიანზნეს ისწრეს ან ფერსაო ეგრე მომივიდა და facebook-ი არ მქონდა, მეგობრებო, დიდი ხანი მე რაც ოჯახი და დაოჯახდი, ესე იგი, რამდენი წელი 4 წელი, 3-4 წელი გამოვაში სოციალურ платფორმით მე კონტაქტი ამ მქონდა და ძალიან როგორ გითხრათ, იცით, ისეთი იმდენი რამ შეიძლება ამ სამ წელში მე რომ ჩავეთე ისევ ამ საკითხებში, ხო? ასე მეგონა რომ თვარიდან ჩამოვედი და აზზე არვა აქ რა ხდება. იმიტომ რომ ამ სამ წილის გამოაშეს კორონაཙმაში დაემთხვა და იმდენი ტრაგისკრემა და იმდენი ძუძუების კანავი ჩაუწერიათ ამ ახალგაზრდებს. რა ვიცი, ახალ არამხოლოდ ახალგაზრდებს ზრდასრულებსაც და რა ვიცი, მე რა 1000 კვრი სიসুলელით გასებული ეს ციფრული სამყარო და მე მეგონა რომ ჩამოვჭი მეთქი რა და არადა სინამდვილეში რომ დაფიქრდე, საით მიექანება ეს საზოგადოება, ხო? ძალიან საცო დაობა. გამარჯობა Zero როგორ ხარ? ეციტრაリ პრეტენზიები უჩდებათ ხოლმე ესეთ ადამიანებს, ვინც თვითონ არ საუბロス ხდები და ესე ისაუბრე, ისე ისაუბრე. თვითონ როგორს უნად ესე ისაუბრონ, დადგნენ, ესე ისაუბრონ და თვითონ წარმოქმნან თავიანთი პლატფორმა. მე რასაც საუბრობ, ხო? ესე მისმინონ თუ უნად, თუ არ უნად გაიარონ რა. მე ხო არ უშლივან და ხო არ ვაძალებ, რომ გინდა თუ არა მისმინეთ. არა, ხო? ო ესეა კი კი ძალიან დიდი სიসুলელებითაა გასავებული ეგა ტრენდი და ფულის კეთების მეთოდი პლუს ახალი თაობის დეგრადაციის გეგმა ხო ზერო მართალია აი როგორ მიხარია რა ზერო შენიასაკის ადამიანები ამას რო ხდებიან მე ძალიან מחარებს ეს საკითხი იმიტომ რომ განსაკუთრებით შენიასაკის ადამიანებს ითრევს ესეთი სფეროები და აი სუსტის გესის წარმოამდგენებს რო უძახიან ქალბატონებს მანდილოსნებს ადვილად გამოსდით ის რომ ვთქვათ დავიანთი შიშველის შეულით ბევრი მაყურებელი მოიჟიდონ და ეს არის ერთგვარი როგორია ტი კოკაინივით არის არის ხა კოკაინი არ გამიסיნჯავს მაგრამ нарко დამოკიდებული ვით არის როგორც ჩანს როგორც ვაფიქსირებ მე რო აი რაც უფრო მე მეტი מחურებელი ყავს, მით უფრო მეტი გინდა და აი მე თვითონ გაგიჟებს ისეთ რაღაცებს, აკეთებს, აკეთებს, რომ იმ დღეს ბრიტნის بيرსის ის ნახე ჩანაწერი. ადამიანი ხალი, რომელიც უਨਾგრესი წარმატება ქონა თავის დროზე, თინეიჯერობის დროზე და როგორი ერთად მითვალებში გამოხედვა აქვს, გიჟის და პირდაპირ ეშმაკია მასი ჩასახული და აი როგორ წაგებულია იმ იმის მიერ რა წართმეულია ერთის თქვით პირდაპირ წაგლეჯილია ეს ძალიან საყვარელი გოგო რომელიც იყო ძალიან საყვარელი გოგო ერთ დროს ბრიტნიშ ფილზე მაგ საუბარი და იგივე სიტუაცია მოსდის ახლა მასობრივად ყველას ვინც კი გაიშიშ რა შეული ესე იგი აა რადგან ინტელექტუალურობა მათ აღარ არ შეესწრ დინისა რომ მოიზიდნენ და ვღარც მოიზიდავენ ინტელექტუალურობით ხალხს, იმიტომ რომ არ აინტერესებს შენ ინტელექტუალურობა ხალხს, იმიტომ რომ ჯირითადად massa არის როგორ გითხრა, მხეცის დონეზია დასული. ისეთი მხეცის დონეზია დასული რომ მხოლოდ ტრაკისა და ძუძუების ყურება სურს. შენ შენი ინტელექტუალური საუბრებით ხალხს ვერ მოიზიდავ და იმ დღეს ა გეთაღებითია ამბობს თქვენ როგორ ხართ მადლობაზე რომ კარგად ხარ მაგრაც და რო იყოთ რა ეს არის ერთგვარი ნარკო დამოკიდებულების ამაზე სტატისტიკა ჩატარდა და გაიგო რომ ნარკო დამოკიდებულებაზე უარსი არის ეს სიტუაცია როცა გაქვს მეوري მაყურებელი და მე არის ზრდება ეს მაყურებელი, ხო, რაღაცა დონეზე რაღაცა გააკეთე, აი მაგალითად, საინტერესო და მოიزيدე 1000 მაყურებელი. ეს თუ არის ზრდება, შენ ავტომატურად გიჩნდება იმის შურვილი, რომ მოიزيدო უფრო მეტი მაყურებელი და ესე იგი 1000-ს ისულელს ჩადიხარ იმის გამო, რომ ყავდეს უფრო მეტი და მეტი მიმდევარი. ახალგაზრდებზე უფრო ასაკიანი ქალებია გაგიჟებული ფოტო upload-ებდნენ ნორმალური ქალის უმეტესობა ყquela ლესビანკა იმედენილი და დავბლოკე სათვალე ამერია ხო ნუ ძალიან ბევრი არიან ხო ქართველები და কিউটნები ხრა სული არის დაზიანებული სული იბრძვის, ან გამარჯვებს სიკეთე, ან კიდე დაზიანებ, დაზიანება ბოლომდე და იქნება წარწყმედა. ეხლა მაგალითად ერთმა ფსიქოლოგმა دادო, მეც გავაზიარე. კი, კარტნებიო, დედა, კარკალის, ლესბოსელები, ქალები, ფოთაშორის კარტველები ძალიან ისუათად შემოხედრიან მე საზვარკარეთ ძალიან ძალიან ისუათად ისიც მაშინ ბავშვი ვიყავი და უბრალოდ ბავშვი ვიყავი და რაღაც წარმოუდგენლად მიმაშთა ეგეთი რაღაცეები მაგრამ ეხლა აი ამ პერიოდში ლესბოსელები ქალები მე არ მხდებიან მადლობა უფალს ხალხო ჯორის გერმანიაში გერმანია მიაქვს ლესბოსელებს და რა ვიცი არ ვიცი რა მ აი მეგობრებო რა რა მინდოდა მე მეCTkა იცეთ აქ გეებს ზე უფრო მეტი ლესბოსელები არიან თია ნახე ნახე რა რა სიტუაციებია და როგორ გაგგზარდეს ჩვენ აი არც მიკვირს რომ ეგრე არის თავი და თავი ამ ყოველაფრის იצება а змрте агм зrtelobiti методებით კომუნისტების დროს, роდესაც ყველაფერი იყო აბსოლუტურად აკრძალული იმის შესახებათ რომ აი ბავშრო აუხსენი რომ შენ საიდან მოდიხარ და კომბოსტოდან ხო? როდესაც ინტერესი იზრდება ბავშვის და ეუბნები რომ კომბოსტოდან მოდიხარ და ბავშვი ბავს ჟერა შენი რომ баушიათ მოцарти თუ რაც არის რომ კომბოსტოდან მოდი ხარ და შობელი გეუბნება რა ამას მერე იგებს უცხარ ამენს აგუ ძალიან დიდი ტრამვა არის ბაუშისთვის და მოცარტისთვის რომ შობელი გატყუებს ან მასიურად ხდებოდა ესეთი ტყუილი მასიურად როცა ყველაზე დიდი მცნება რაც უნდა გავიკოთ ის არის რომ ვინ ვარ მე შენ თუ ბაუშე უნები კომბოსტონ გაგაჩინა ხო რა უნდა ეჩინე ეჩინება ჩემს მეუღლეს. რა უნდა გაიგოს მაგ ბავშვმა? იცი რა არის? ეხლა თვითონ და სკოლებში არ უნდა ასწავლონ ბავშვს. მე ვეთახწნები რომ სკოლებში არ უნდა ასწავლონ. ეს ყველა მხარში უნდა ასწავლოს საკუთარი საკუთარ ოჯახში შვილს, ოდესაც შვილი დაສົოს კითხواس. კი არ მოატყონ და უთხრან აი კომბოსტადადან მოყვებიან წერო მოგიტანა რა. არამედ რაღაცნაირად სიმართლე უთხრან. чемс муцлидан გამოხედი, утхран ра, а შეიძლება? Чема самийе баушма итис, ро, ჩემი муцлидан გამოвида. Да ძალიან гакуробули сахеებით ესე, დაფიქრებული, ро, ай адго бауш, ро, язриц ра мохта, ра პროцесси иго, ай ик хдеба уко гаазреба. Да шен туэтк ро, компосто могитана, компосто шигипово. Нахе, ай рам хала дазянебас укетеба, бауш, ме ехла чем баушобзе вагурдები. Имат ро утхра, ме компостоши гиповоё. აი ძალიან დიდი დაზიანება, არა მე ჩემ და ჩემი დაკურებიდან გეუბნებით რა. ეგ უკვე ახალი ეტაპი, ახალგაზრდები უფრო ასაკიანი ქალებია, გაგიჟებული ფოტოები უდევთ ნო ეგ უკვე ახალი ეტაპია, სადაც სექსი გაუქმება საპირე בן ადამიანის. ანუ იდენტობას სექსის მიხედვით, რადგან თვლიან რომ ზედ მეტად მეური ვართ საადამიანის რეპროდუქციული უნარის განადგურება უნდათ. იმისთვის რომ მოსახლეობის ზრდა შეაჩერონ და კიდევ ბევრი მიზეზია. ზერო მადლობა რომ ჩაერთეთ ჩვენ საუბრებში ძალიან მიხარია ხოლმე რომ შენ ჩვენ საუბრებში ერთები და გვაჭვი ინფორმაციებს. მინდა გითხრათ რომ ზერო არის ახალგაზრდა თაობა და ეს ახალგაზრდა თაობა არის არაცოულებად მოაზრონე თაობა, თუკი ის არ არის დაზიანებული. და ჯერითადათ ვინც აზროვნებს უნდა გითხრათ მეგობრებო, ჩემ ხელადა, ჩემზე უფросებს რომ მოუსმინეთ მათ, რა და ისწავლეთ მათგან, იმიტომ რომ ეს თაობა არის უნიკალური თაობა. ა ვინც დაიბადა 2000 წლის მერე. აა ესეიქი კიდევ ბევრი მიზეზია, კი, ბევრი მიზეზია, ეხლა უკვე პროდუცირება ხდება აა უკვე ადამიანების რომლებიც რომლებიც გაზრდილი არიან ინკუბატორებში არამხოლოდ ადამიანების უჯრედებიდან გამოყვანილი ადამიანები არამედ ახლა უკვე გამოიგონეს არადამიანური უჯრედებიდან გამოყვანილი ხელოვნურად შექმნილი ემბრიო მეგობრებო ახლა უკვე არის არის ტექნოლოგია მაგ სიმაღლაზე და მაგ განვითარებაში რომ chain მათ აღარ wciрдებით, ადამიანები აღარ wciрдებათ მათ. Android-ის დონეზე დაყوانیლი მუშა ხელი სჭირდებათ იმ ადამიანებს, ვისაც გონიათ, რომ თვითონ არიან მხოლოდ ჩისფერის ხლიანები, დანარჩენი აღარ არის საჭირო ამ დედამიწაზე, იმიტომ რომ რესურსები აღარა აქვს დედამიწას და რა თქმა უნდა, მათი მოშორება უფრო ადვილია იმგვieht, რომ ან სექსი გაუკმონ, ან მოწავლონ, როგორც ეხლა გააკეთეს აცრებით. ასევე საკვების მეშობვით მოწავლონ, რაც ეხება შაქარს, ეს არის ნებადართული ნარკოტიკი, რომელიც უკვე დიდი ხნის განმავლობაში ნებადართულია და ამით ბავშვებს წამლავენ და აგრესიულებს ხდიან. აგერ დღეს წავიKITღა ერთ-ერთი ფსიქოლოგთან დაწერა, რომ კაცი მოდის სახში 2 საათზეო თავ ხუდე ჯულიან დედას აბავს ლოგინზე და ცემსო, რომ რატო არ იყოს საхტი დაλαგებულიო. მე არ მიკურს მეგობრო პო ესეთი რაღაცები, ისეთ რატო ამ ადამიანმა მეტი არაფერი არ ისწავლა დედამისისგან, რომ წოლი უნდა ემსახუროს. არც ის ისწავლა რომ თვითონ უნდა ჩაერთოს ოჯახის საქმეში, არც ის ისწავლა რომ თვითონ შეიძლება რომ ოდესაც წოლი დაკავებულია გამარი მიეხმაროს. რაც ისწავლონ შობლისგან იმეორებს იგივეს. ამაში უძლიერესად უ პირველესად დამნაშავენი არიან ქალები, რომლებიც ესეთი შვილები აღზარდეს. და ის საზოგადოება, რომელიც ბავშვზე უგნებოდა, სამძარეულაში ბიჭების საქმე არ არის. აი ესეთი თაობა. აი მეგობრებო, ასეთი ბიჭები და ასეთი გაზრდილი ადამიანები თავს იმის უფლებას აძლევენ, რომ ხუთშვიდიან დედას ღამის 2 საათზე წამოაყენონ ფეხზე და ცემონ იმის გამო, რომ სახლი კარგად არ იყო დალაგებული. რა უნდა მოსთხოვო ეგეთ ადამიანს? რატო ხარ ეგეთიო? ვინ გაზარდა ეგეთ? იმას უნდა მოსთხოვო? რატო გაზარდა ეგეთი თქო? მაგას უკვე აღარაფერს გააგებინებ. ა ერთი ზარი შემომივიდა და ერთს უპასუხებ, მეგობრებო. ჩაგერთვეთ ისევ, მეგობრებო. აა ასე რომ ვინც გაზარდა იმას უნდა მოიკითხოთ და უნდა დავფიქრდეთ, იმაზე როგორ ვზრდით ჩვენს შვილებს. ამაზე აუცილებლად გასაფიქრებელი გვაქვს, რომ ერთი და იგი არ მეორდებოდეს და არ დავდიოდეს სისიფოს წრეზე არ დავდიოდეთ, რა. айчан jasafikrebelia sakidgi khali romets dets dedobis survili ar aks khali romeli ts akhali tsitskhlis gachenas etsinavde geba qela satana a tea ki anu satanis bier shepqrobelia edeti itotor ekhazogs ara aks survili itom rom mas dazianebuli psikhika aks da ar sheudzlia ubralot ay itsis ro vera itans да а semisimple ekh sva sakitkh'ebia magra khali romelis gamizhnunat etsina agddegeba shvilis gaachenas da ambobs rom chemi tavis patroni mevar da rats minda imas mutali mevar da ratsats minda imas vuzal egaris ukve egaris ukve dazianeba ra ise da akhlobit ras pikrokht ramdeni dro guaks darcheneli kidev samokmedot da ra periodche una gadaqtsdes es didi sakitkh'ebi эм зероmodelVersionების მიხედვით ჩვენ როგორც сахарებიდან ჩვენ ძროზე არის საუბარი და ნიშნებით შეიძლება ხოველიო ჩვენ უკვე ძრო აღარ გვაქვს მაგრამ ეხლა არის მეორე საკითხი ნახე განვითარების მიხედვით თუ ადამიანი როგორ შეცვლის თავის სიტუაციას აი მაგალითად ამბობენ რომ სტალინმა მეორედ მოსლა gadado 90 წლით, მაგრამ ზუსტად არ ვიცით, მოხდა თუ არა ეგრე რა. ამიტომ ყველანაირიmodelVersionა, ხა დღეს რა შენს დღეობა შეხდება? ანაჩქარებს, ან უფრო ახანგრძლივებს მეორეთ მოსლის სიტუაციას. მე რას ვამბობი წეი? ყველანაირიmodelVersionა, რა ხდება დღეს? ეს უნდა მომხდარიყო და ეს რო არ მომხდარიყო მეორეთ მოსლამდე ვერ მივიდოდი. მეორეთ მოსლამდე უნავხდის ძალიან დიდი ტრაგედიები. ესე იგი ჯერ ის რომ უნდა დაიწყოს ეს რა ქვია მაგათ LGBT საზოგადოების გამრავლება და მათი მათი თარეში დედამიწაზე. ეს რომ მოხდება, მე მეცხება, აუqui არის bunebrivi katastrofebi rats <coughs> ukve khdeba <coughs> chwen shelba am bunebrivi katastrofebs <coughs> katastrofebat verag vikhovt magram saerto jamshi bunebrivi katastrofebi nishania anu minishneba aris ganama insema induna tsaglekos qela magram es im drois nishania rats unda daufikret chwen kristianebi rom ukve akhlodeba როდესაც ეს მოხდება, ყველაზე ახლოს, машин იქნება მეორედ მოსვლა, როდესაც უკვე შიმშილი, შიმშილზე დაიწყება საუბარი. შიმშილზე საუბარი ჯერ არ დაწყებულა, რას მალემოა, ეხლა აი ამ უკრაინის ომის შემდეგ, რას გაუכתეს და ააფეთკეს ის მ-მ ძღანსაც ავი, ხო? აი ამან ძალიან გააფუჭა სიტუაცია და ეხლა მოვა ის მოვლენები, რაც უკვე, რაც უკვე ველოდით. შიმშილობის დაწყების თაობაზე. შიმშილობა დაიწყება ეხლა ძალიან მალე. აიმიტომ რომ ამას ხელს შეუწყობს ბუნებრივი კატასტროფები, წყალდამცუნვარება, ლტოლლების გაზრდა ფულის შეცვლა, ანუ ფულის შეცვლა ეხარაც ხდება ის რომ კრიპტოგრამის შემო შემოღება უნდათ, ხო? ციფრული ფულის შემოღება უნდათ. აი ეს უკვე იქნება პირდაპირ ნიშანი იმისა რომ შემოვა ეგ ფული? შენ მოგდები შემშელით. შო, შენ არიქნები ამ დედამიწაზე როგორც ადამიანი არამედ იქნები რიგიტი მუშა ხელი მონა, რომელიც აღრიცხული არის. რაღაცა თავში იდენტობი უკვე გვაქვს ჩვენ მონიტებული ეს ჩვენი ნომრები, მაგრამ ჩვენ ამით უკვე ხელს ვაწერდ იმას რომ ჩვენ მზად ვართ გამსახუროთ სიკვდილამდე საラム სული არამოგვძვრება, არამოგვძვრება და არ შეგაკვდებით. აი მაгазиე მოვაწერდ ხელს, ჩვენ თუ ციფრულ ფულს ნებართვას და დავთავთ ჩვენს სახელმწიფოში იმუშაოს. ა არის ესეთი შემთხვევა რომ ანტიქრისტეანული სული რომელიც ახლა უკვე გამემფებულია დედამიწაზე ცდილობს საქართველოს შემოჭრას აი პირ და პირlambda მაგრამ არ გამოსდის თუნდაც ამ LGBT ქიუს საზოგადოების მიერ თუნდაც ამ ციფრული ფულის მიერ თუნდაც Covid-ისერების მიერ არ გამოსდის ვერ შვება ვერ შვება ვერ შვება თუნდაც რელიგიისმიერ ვერშვება, ვერ შემოდის. რაღაცა უშლის ხელს საქართველოსში, როგორც არსებობენ ხაჯები, ისევე არსებობენ წმინდანები. ამიტომ ორთა ბძოლა არის საქართველოსში გამართული, წმინდანებსა და ხაჯებს შორის როიცოდეთ რა. და ეს თუ დაფარულში ხდება, მალე გამოჩდება და გამოაშკარავდება რა ორთა ბძოლა არის აქ და რა რა ორთა ბძოლა მიმდინარეობს. იცოდეთ რა ყველას მოუნდება პირველობა და ქრისტე გვეუბნება ვინც ჩემ საქმეებს აკეთებს ის არის ჩემი მიმდევარიო და არა ის ვინც მხოლოდ საუბრობს და სიტყვებით ამბობს რომ ქრისტიანია ამიტომ ყველას მოუნდება პირველობა ყველა დაჭამს ერთმანეთს პირველობაზე ყველას ეგონება თავი მეფე ქველას ეგონება თავი მმართველი, ქველას ეგონება რომ ის არის დაბადებული იმისათვის, რომ ეს ქვეყანა უნდა მართოს მხოლოდ მან და მხოლოდ მას შეუძლია რომ კარგად მართოს ეს ქვეყანა. როცა ჩვენ ქრისტე გვაფრთხილებს რა, ყველა ადამიანი, რომელიც არის ჭეშმარიტი ქრისტიანი, უნდა იყოს სულ ცოტა ჩემნაირი, სულ ცოტა ჩემნაირიო. ანუ ქრისტესნაირი. ეს რას ნიშნავს? ისით, მეგობრებო. ყველანი უნდა იყვნენ ქრისტეს ნაირიები ანუ ყველანი უნდა იყვნენ განღთობილი გქონდეთ მესამე თვალი გახსნილი და გქონდეთ იმის უნარი რომ თავიში თავი თვითონ ათრიონ და არჩინონ და ара სხვაზე ჩამოეკიდონ აი ვინც მოდის ხავთგათ ხო ვინც გამოჩდება და ითქვი რომ მე გმართავთ და მე გადაგარჩენთ არ ამცდარია ვერავინ ვერ გადაარჩენს ადამიანს გარდა თავის თავისა აი ახლა აკურჩება, აკუმიჭდება, მოიცა ნახოთ რა არის დამტენი. და იცოდით რა, არავინ არ არის, არავინ არ იქნება, ქრისტეზე უფრო ნაკლები. და რასნიშნავს ესიც თეგობებო, არავინ არ იქნება ქრისტეზე უფრო ნაკლები, ვინც გადარჩება? ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა იქნება მეფე. აი ეგრე, სულელი ამ სიტყვის ნიშნოლო. აღარიან نيكოლოზის მიმდევრებიც ახ, ვინც ფიქურებენ რა და მე მინდა ვუთხრა მათ. არანაკლებ ადამიანები იქნებიან, ვინც იქნებიან წმინდანები დარჩენილი. და დარჩენი ყველა დაიხოცება. ისინი ვერ გადარჩებდნენ. მხოლოდძლიათერთა შორისძლიათერები გადარჩებდიან. დაძლიათერთა შორისძლიათერები არიან ისინი, ვინც იმას კი არ ამბობენ რომ მე ვარ მე უნდა ვიყო მეფე, არა მიდი მას ამობენო მე უნდა გემსახურო შენ. მე უნდა გემსახურო იმ ხრიტი არა რა ქვია, ხელი შეგიწყო იმაში, ცდონებაში და ხელი შეგიწყო მრუშობაში. არა, მე ცოდექსი. არა, ეს იმას ნიშნავს რომ ხელი შეგიწყო შენ გადარჩენაში. ანუ შენ განხრთებაში შეგიწყო ხელი. وينц модيش და ამბობს რომ მე მომეცა წოდნა მაგრამ არ გაგიმხელთ ჯერ ეს არასწორია მეგობრო ეს ჯერ კი არა მე მომეცა წოდნა ესე იგი უკვე უნდა გაგიმხილოთ თქვენ რადგან შენ მოგეცა წოდნა შენ უნდა გადაარჩინო ხალხი ხო ხომ ასე არა და შენ თუ ხალხს არ შენ თუ არ იღუწი იმისათვის რომ ხალხისთვის რაღაცა გამოიყვანო მაგ მდგომარეობიდან აი როგორც ეხლა საპატრიარქობაობს რომ ჯერ არ არის ხალხი მზად ვინ გითხრა რომ არის ხალხი მზად ქრისტემ 2000 წლის წინ ჩათვალა ის რომ ჩვენ მზად ვიყავით იმისთვის რომ გაგვეგო მისი გადაგებები და შენ გონი არა რომ ჩვენ ეხლა არ ვართ მზად რაც მოगेცა, უნდა უთხრა ადამიანებს და დაეხმარო განღმრთობაში, განღმრთობაში. იცი რა არის? ბერს, ვისაც სოდნა მიეცა, არ умხელ სხვას, რომ მარტო თვითონ უნდა მოვიდეს იქა ის მართველი იყოს რა. და მარტო თვითონ მქონდეს ეს სოდნა. ეგ იგივენაირა, იგივე სისტემა რაც ეხლა არის. მარტო თვითონაც წოდნა ვატიკანის ბიბლიოთეკაში აზიან იმ ძნობიერებას მარტო თვითონ გონიათ რომ არიან მაღალი მაღალი დონის გაცნობიერებული ხალხი და ჩვენი საწყლები მარტო უნდა ზიარებაზე და იმაზე მივიდეთ და ესე თავი უქნიოთ და რაღაცა რა კარგი რა კარგი რა ყველანი უნდა ვიყოს ქრისტესნაირი მეგობრებო რა იchodეთ ყველა ვინც ქრისტესნაირად მოგემსახურებათ არის წეშვარტი ქრისტიანი და ყველა ვინც გეტყვით რომ მე გადაგარჩენთო ის არის მცდარი ყველა ვინც გეტყვით რომ მე გადაგარჩენთო აი ის არის მცდარი არსებობს ესეთი დგონარეობა რა რომდესაც ადამიანი გრძნოობს ინტუიციურად გრძნობს ვინ გადაარჩენსსა თვითონ მიდის იმასთან იმიტომ რომ იმაში გრძნოობს რომ გადამშენელი და ის არასდროს არ ეტყვის ამ ადამიანს რომ მე გადაგარჩინე, იცი? არა, ის უბრალოდ იგრძნობს gau თავის ძონას. რაკი ამაგას ენერგიას გაუნაწილებს და არასდროს არ დააყვდრის რომ მე გადაგარჩინე, ან მე გადაგარჩენ. არ არის ეგ მართალი რა. თუ იქნება ერთი მეფე, ხოლო დერთი მეფე. ის ვერ გადაარჩენ სამყაროს. თუ იქნება ერთი მეფე და მის გარშემო კიდევ ვინც ხალხია, ყველა მეფე იქნება, ის გადაარჩენ საქართველოს. სწორნაერ შემთხვევაში, აი ზედა, ზევიდან, ზევიდან დგომი ზედა მხედველი არ სჭirdება ქრისტიანებს, არ სჭirdებათ ქრისტიანებს. ერთადერთი ზედა მხედველი ჩვენ ყავს ქრისტე. და ქრისტეს გარდა ჩვენ კიდევ ვინმე ერთი ზედა მხედველი აღარ გვჭირდება რა. როიჩოდეთ, იმიტომ რომ აქ ისტორიამ გვანახა, რომ ასეთი ზედა მხედველები ვერასდროს ვერ ამარცხებდნენ 사탄ას. chosen gjirdeba mravali aseti zedamkhedveli romelis tavis-tavis zedamkhedveli ikneba da tavis garemoebis da tavisi ojakhis da tavisi samezoblosi. ai aseti khalki gjirdeba chven megobreboba, aseti khalki. is rom mezobeli movad chamogekideba da chamogekom tsialeba ro ai mevera da shen gadamarchine ga araris ra da mteli mitumetes tu mteli eri chamoekideba ertmepes ima raunda gadaarchinos gamagebinet ra. ai шасі არ არის. არ არის, უბრალოდ შასი არ არის. ასე რომ, იცოდეთ რა. ყველაზე დიდი მეფეები არიან ბავშვები. ყველაზე დიდი მეფეები, იმიტომ რომ ისინი ყველაზე ახლოს არიან ქრისტესთან, და ყველაზე ნაკლებად მეფეები არიან მოხუცებული ხალხი, იმიტომ რომ ისინი უკვე ძალიან გაფუჭებული არიან და დაზიანებული არიან აი ამ დოგმების მიერ. ცხოვრების მიერა, ყოველაფრის მიერ. ეს გული უნდა გავხსნათ, მეგობრებო, უნდა විශ්წავლოთ, ჩვენ გულის გახსნა, დავინახოთ ახალგაზრდა თაობაში მომავალი თაობა და მივცეთ მათ ის საშუალება, რომ მათ კონდეთ სიტყვის უფლებ ისინი ყველაზე კარგად სწვრეტენ ყოლაფერს. ნუ იწოდეთ რა. ძლიერთა შორის ძლიერები როგორ გარდერჩებიან? ეს იყვნენ სردის ძლიერი გამოცდილის სულები, ვისაც უკვე მრავალი ინკარნაცია ჰქონდა გავლელი. და ეს ძლიერის სულები, რომლებიც გაწურთნილი არიან, გაწურთნილი არიან. სდუნებებში გაწრთნილი არიან ბოროტთან ბრძოლაში და ბოროტის მიერ დაგეგმული მარხეები კარგად იციან და კარგად აქვთ შესწავლები. ესენი არიან ძლიერთა შორის ძლიერები. ხალხის უმრავლესობა მოლოდინის რეჟიმშია, რომ ვინმე გადაარჩენთ და თუკი ჩვენ გამოვაფხიზლებთ ამ ხალხს და დავარწმუნებთ, რომ ცდებიან, მაშინ ისინიც დაიცებენ მოქმედებას და უფრო გავძლიერდებით წესით. zero კი ეს არ მიკურსო ეგრი არიან იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი პირველი ის რომ რელიგიის დამსახურებაა რომ რელიგიამ დაarzmona ხალხი რომ ვიღაცა გადა პატრიარქი გადაგვარჩენს მარტო პატრიარქ შეეძლო თუ მე ჩვენი გადარჩენა აა, ესე იგი, ვიღაცამ, ვიღაცა დაარწმუნა, რომ აი იმას შეუძლიათ ჩვენი გადარჩენა თულმე, ვიღაცამ, ვიღაცა დაარწმუნა, რომ აი ბუდიისტებს შეუძლიათ, აი ეიღოველებს შეუძლიათ, აი იმებს შეუძლიათ და ეს ხალხი ხანიკი დაერეკება, ხანეგე დაერეკება ხანიკი და თვითონ არიციანო, თვითონ თავის, თავიში, თავის გადამჩენელი მხოლოდ თვითონ არის. თვითონ საკუთარი თავი შეიძლება მხოლოდ შენ გადაარჩინო. სასუფეველში შეგიშובენ მხოლოდ შენი საკუთარი ძალისხმევით საკუთარი აზროვნებით ნებით და შენი გადაწყვეტილებებით. არავინ სხვა არ შემოყვება იმასასუფეველში და არ ეტყვის რომ ეს ჩემი მომਦੇვარი იყო და მე მომਦੇვარი იყო და ეს მე მეம்சახურებოდაო. არაშვილო, ეგეთი რაღაცები არ არის. არც ამ დედამიწაზე დავადებული არსება არავინ არ არის, ვინც ჩვენ შეგვიყვანს საფუძას უფველში ერთადერთია ქრისტე და ქრისტე გეუბნება gaxდი ჩემნაირი და შენ თუ ხარ ქრისტესნაირი, ეგ გადაგარჩენს ხოლოდ. შო მეტი არავინ, მეც ვერ გადაგარჩენდ როიწოდეთ რა. მე კი არა, ქრისტე უნდა ქრისტეს უყურეთ ყოლა. ვიღაცას კი არა, ილიას კი არა, ქრისტეს უყურეთ ყოლა, ქრისტეს და ნუ გეგონებათ რომ ვიღაცა ამ დედამიწაზე დაბადებული დედა დედის საშოდან გამოსული კაცი არის ქრისტე. არ არის ქრისტემ თავისი საკუთარი შეეული აღადგინა და აღიტაცა თავისი საკუთარი შეეული წაში და ის მოვა ზეციდან და არა ამ ქვეყნიური დედის საშოდან დაბადებული ვინმე წარმოიგდინოთ რომ არის ქრისტე. არა ვინ არ არის ამ დედამიწაზე დაბადებული ქრისტე? არა ვინ არ არის? ქრისტიანი კი, მაგრამ არა ქრისტე. ხდებით amas? იოანეს ათლს წმელצკი ვერ გადაგარჩენთ, როიჩოდეთ. ვერცხთიშობელი მარიამი გადაგარჩენთ. იმიტომ რომ ყველა უნდა იყოს ქრისტეს ნაირი. თქვენ თუ არ ხართ ქრისტეს ნაირი და ხართ მხოლოდ ღვთისმშობელი მარიამის ნაირი, ქრისტე ვერ გადაგარჩენთ. თქვენ უნდა იყოთ ქრისტეს ნაირი. ხდებით, რა შეასაქმე? ის რომ განსხვავება ის არის რა ხთიშობელი მარიამი რა თქმა უნდა ძალიან საтноქალი იყო მაგრამ იმას ვერ ხვდებოდა რომ თავისი შვილი არის ღმერთი და არ უნდა შეეშინდეს რომ რომ დაიკარგა გულგახეთქილი არ უნდა ეძებოს ვėl ხდებოდა მაგას ამიტომ გეუბნე მა ქრისტე ჩემი დედაც dads მამას და ძმას და ნათესავიც ის არის ვინც მე მომყვებაო და არა ის, ვინც აგერ შენი დადა ზმანი არის, ანუ მოვიდნენო, როეობნებიან ქრისტეს ხადაგების დროს, ხო? გაიხედავს ქრისტე და აკამდე სად იყვნენო, რა აიფი, აი გაიფიქრა ამდეს ქრისტემ. ჩემი და ზმას და мамаც ის არის, ვინც მე მომყვება და მისვენსო. ამ მანამდე ુંდა ესმინათ. იმათ, მერე რომ მოაკითხეს წასახვანათ. რა სად იყვნენ მანამდე? სად იყო მარიამი და თავისი დები და ძმები მანამდე? ქრისტიე იყიdevkita da khadagebda da isini shva sakmens aketebdne? ეგრე არ არის რა. ამიტომ ძალიან ოხტა და კარგად ლამაზად და ძალიან სათმოდ ქრისტიე კრიტიკას გამოთქვა სწორედ ამაში რომ ჩემი dads, ძმას, დედას და მამასთან ნათესავიც ის არის, ვინც მე მისმენს. ამიტომ ვერსხთიშობელი გადაგარჩენთ wertz joane natlusemeli wertz ilia meore wertz petre wertz pawle wertz magdalineli tquen gadagarchet kholat ertirag khristes mibazet sho ganatu zneliya araferi arari zneli khristianuli khristianat qopna khriste sakmebshi mibazot zalyana dvilia arts puli kchirdeba arts mankanebi arts biznesebi არც ჩასაცმელები არაფერი არ გჭირდება. ერთადერთი რაც გჭირდება არის თაუნდაბლობა და აზროვნება ქრისტესნაირად. შო მორჩა. სიყვარული მოყოლისში მმართ რა არის ამაში ძნელი, ხო, პრინციპში. სად მოსაკმების კეთება, ისე რომ შენი თავისთვისაც შენ არ შენი თავი დააზიანო და არ სხვა დააზიანო, ხო? და Вообще თავი დაანებეთ ამ სიტუაციას. ან ფ ფულის garaში არსებობა არის. ქრისტე საერთოდ არ კიდებ ფულს ხელს. ამის თვის დააყენა ეშმაკი იუდა. იუდა დააყენა იგი შენ დადე კიდე შენ ემსახური ამასო და იმიტომაც იყო მ ჩააბარა კასა იუდას. იმდროის ჩოდ თავიდანვე იცოდა ვინც იყო და მამონა მამონას მსახური არის და ეხლა თქვენ თუ დადექით აქ კიდე სამსახურებში მონის ფასად ემსახურეთ ხუებს და კიდე იძახეთ ქრისტიანები ვართო, ვერ დაგიჯერებ, რა ძმაო და და ვერა, იმიტომ რომ არ's ქრისტიანი ხარ, არ's ადამიანი ხარ და ვაფშე არიცი ვიხარ. როცა შენ მონის ფასად დგახარ და ვიღაცას ემსახურები. და ამბობ რომ აბა ლუკმან პური ხომ ინდაო რა. სისტემა ამით არ შეიცვლება. შენ თუ მაინც აგძელებ იმ სისტემის მსახურებას რომელიც ენ არ გაწფობს და ხედავ რო აბსოლუტურად არაქრისტეანულია მაშინ სისტემას ვერ შეცვלי და სული როდესაც იღუიზებს ქრისტიანული სული და ქრისტეს საქმებს აკეთებს იქ ის სისტემა თავის თავად ხრება უკვე რა იმას იქ აღარაფერი არ ე საქმება ვერ ვეღარ გაიხარებს ის სისტემა უბრალოდ მსახური არ ეყოლება და ვერიარსებებს რანაირად ვერ ანანა საუბრობს. სამი დღის სავანზე იყვნენ დაც დაც დაცილებულები მარიამი და მარიამი და იოსები. როცა ქრისტე მოიკითხეს, ამ სამ დღეში აზრი დევს. კი, აბარათქმააუნდა. ეხა სამ დღეში ქრისტე რამდენზე საუბრობ და წარმოიდგინე, ესე იგი, არ იყვნენ გულანთებული ქრისტიანები არჩიშინი რა. მიუხედავად იმისა, რომ მათი შვილი იყო, ხო? რა რა რამ დააშორა სამ კი, მაგრამ შხები მიგისტვენ და შენ არ მიგისტე ქრისტეს? არა, როგორც შვილი და დედა და ძმა და შვილი რა შეშ როგორც დედა და мама და ძმა და და არ გაინტერესებს ქრისტე რას ამბობს? ესე იგი არ გაინტერესებს თუ სამი დღის ჩამორჩი ხო? მაგრამ ეს ну, ეს მიგვანიშნებს ჩვენ მაგას, რა თქმა უნდა, ბევრ ამაზე გვაკდაფიქრებელი რა. ნამდვილად. აი, მეს საერთოდ მიკwirს, საერთოდ მეფეები რატომ იღვაწებდნენ, რატომ ღა რატომ იყვნენ მეფეები ჩვენ ჩვენი თუნა მარტო ჩვენი მეფეები ავიღოთ ჩვენი ქართველი მეფეები. რისი გულისთვის აკეთებდნენ ამ ყველაფერს? იმისთვის რომ დღესდღეს საქართველოსი სიტუაცია ის დადებულიყო შედეგად? მე მიკვირს პროსტა პროსტა. უბრალოდ მიკვირს რა იდეა ქონდათ ამ მეფეებს რომ რა უნდადოდათ? მართლობა უნდადოდათ? თუ ერის გადარჩენა უნდადოდათ? თუ რა უნდადოდათ? რა მოძრავებდათ? ამბიცია იმისა, რომ მართლლები იყobili იყვნენ და მეფერქმეოდათ. ამბიცია იმისა, რომ საქართველოს გადაერჩინათ. ამბიცია იმისა, რომ უბრალოდ აი ეს შეეროდათ რომ რშეული იყვნენ და აი მათ უნდა ეკეთებინათ იმის საქმე რომ რაც დაავალა უფალმა. თუ რა იყო იმის მიზეზი რომ მეფეები ესე შრომობდნენ და ომობდნენ იმისათვის რომ საქართველოს იარსება. ერთადერთი მე რაც ვიცი ბაგრატიონების цамумამდგენობიდან იყო აბსოლუტური სი და სფეროებში ერთმანეთის დაцамლა მოკლა შური რავის განადგურება და ასეთ მეფებს საერთოდ როგორ უნდა გადაერჩინათ მე ვერ ხვდები. აი უბრალოდ ვერ ხვდები რა. როდესაც შენ ძმას კлав იმისათვის რომ შენ გახდე მეფე, დედას, მამას შვილს, რა ვიცი, 1000გვარი თქვენ გონიათ არ ხდებოდა ეს, რომ არა გვაქვს ჩვენ აქ წარდგენილი ეგეთი რაღაცები, გვაქვს მეგობრებო ეს ისტორიები. მართლა. ერთ-ერთი მაგალითი არის თამარ მეფე იმისა რომ გახდა, აი ხომ გეუბნები თამარ მეფე გახდა აა სხერპლი იმისა რომ იმას იმას ვიღაცას უნდა და იმის მართლობა, იმანის მოკლა, იმანის გაანადგურა და თამარ მეფეს შეაწმინდეს ეს ხელები, რომ აი ავიღოთ ეს პატარა გოგო, დავსოთ მეფეთ და აი ის იქნება დამნაშავე. მამი და მისი შისა და ვიღაცა ვიღაცა კაცების იმის უკან ვინც მართლობდნენ, იმათი ეს სისხლიანი ხელები შეაწმინდეს თამარ მეფეს. და ეს თამარ მეფეც აი მართლა აღებული ამ მთლიანი თავისი ისტორიისა, საწყალი ისტორიისა, ესე რომ გონია რომ ყველა თამარ მეფე ერქვა და მას უშმენდნენ ეგრე არ იყო მეგობრებო რა. მეფის უკან იმხელა ჯარი იდგა და იმხელა გასაცმენდი სიტუაციები იდგარა. იმხელა ჯოჯოხეთი იყო რომ ამ გოგოს, პატარა გოგოს, თუ რა წინ იყო ხოლმე, რა იმხელა იყო 21 წელი სიყო რომ აგონსაკთრი თავი და მე მე ხუთი ჭილის მერი გამეფდა მეორედ გამეფდა ისიც ჩარავით და ერთადერთი მეფე იყო რომელმაც რახნაი ცით მეგობრებო აი ეს თავისი გურგვინი აიღო და თქვა რომ ეს გურგვინი იყო წინასគ្រისტეს შო არ მინდა მე თქვენი მეფობა თქვენ გონიათ რომ თამარ მეფე აი ესეთი მეფე იყო რომ რაღაც იყენებდა თავი სიტუაციას ჯერ ერთი ძმა გას ვინусმენდა. ვინусმენდა თამარ მეფეს სამეფო კარზე. მამი და მისი იჯდა იქ როგორც დიდი ბოში და თავი ძმა მოაკლევინა და ეგრე მოხდა რა. რა ბატონობა უნდა და მე თამარ მეფეს რო აიმაღლა ხმა ისიც მოაკლევინა და მე თვითონ თავისი თამარ მეფის შვილი ისე თავისი ზედამხედველობის ქეშკონდა და მერე ისიც მოკლეს და ესე ყველა მოკლეს რა საერთოდ საშინელებები მოხდა და იმის მერე იმიტომაც მერე იმი რუსუდანmara გააკეთა რომ თავი ძმიშვილის მოკლა გადაჭიდა თავისი ძის მიერ ნუ ძალიან საშინელებ ვინც ვინც იღრმისეულად იცნობთ საქართველოს ისტორიას ხო მეფეების კარს სამეფო კარზე რა ხდებოდა თქვენ მიხვდებით რომ რა მეფები ვერ აკონტროლებდნენ თავი სიტუაციეს რა უნდა ერთchainId ის ერი ხო რა უნდა გადასულიყო ერზე ისევ როგორც არის დღეს საპატრიარქოში ერთმანეთს წამლავენ და რა ვიცი თაგების წამალს უღრიან ერთმანეთს რამე სხვა წამალს საწამლავები მაინც მოიგონან თაგების წამלית მოკლულები რო არ აღმოჩნდნენ უცბად და ცოტა ისეთ თანამედროვე რამე მოიგონონ რა რო არტეხავდეს რა momovali ra mochteboda magas rogor gatvlidnen an ra unda sheiknat iseti rom momovali daechat ar arvizit saierzat pikro rom chveni istoriya gaqalbebulia da unda movijiet namdili istorievit tak zustats zero ver movijiet magram vizit ro istoriya gaqalbebulia mojiebis dro uqe agar aris polam uqe tavis gulshi chaikhedos da tkvas არ არის ეს სიმართლე, არ არის ეს სიმართლე. შეეფერება ეს სიმართლე, არ არის ეს სიმართლე. მე მაგალითად, როდესაც იმ эпоხაში ჩავედი, ჩავეძიე, პირდაპირ განთავანთრივ გადმომიშალეს რა, რომ არც ერთი არ იყო სათნო. ყველა ერთმანეთი მოკლადა დაჭამა ზალაუფლების გამო. ისე ბატონ აკაკი ჯორჯესისაც აქვს ნათქვამი, რომ ქართველებში თითქოს გენეტიკურად არის პირველობის სურილ ჩადებული და მაგიტომაც ხონდა პრობლემები. о проблеме пиром вера а1 янებდა ამ პარტიებს და ყველა ცალცალკე იყო იმიტომ ყოველთვის თვითონ უნდა და ძალაუფლება იმიტომ რომ ყველა თვითონ უნდა და ძალაუფლება და სხვათა შორის ჯოर्जაძესაც მხოლოდ თვითონ უნდა და ძალაუფლება იმიტომ რომ მე સુმიკვიდან rato marambobs ჯოर्जაძე იმას рад სათქმელია راس ენოდება რატო რატო ელოდება თუ სათქმელი იchitz რა უნდა თქვა ესე იგი თქვა ასელოდება მაინცა მაინც იმას ელოდება რომ აირჩიონ ჯორჯაძე და ჯორჯაძე გახდეს მერე მარტო მე ვიციო აჰა აგი გარდაიცვალა თუ იცხედა თვითონ ესე იგი გაგვწია ჩვენ რომ არ გითხრა ის სიმართლე ესე გამოდის ხო ანუ მასაც ხოლო თვითონ უნდა მართლობა ამიტომ მეგობრებო ეგრე არ არის რა თუ რამე იცის და რამე გაგემხილათ ამ დედამიწაზე, ხო? მე მაგალითად ახლა ძიებაში ვარ ერთ-ერთი სერიოზული საკითხის, რაც ჯერ არ ვიცი იმას არ ვიტყვი, მაგრამ რაც ვიცი იმას გეტყვით. აი ამ სერიოზული საკითხის ძიებაში რა სიცوار, ხო? ამ ძიებაში, ძიების პროცესში მე ვერ გაგემხელ სიტუაციებს ჯერ, იმიტომ რომ ჯერ ძიების პროცესში ვარ. მე როცა უკ გამიმხელენ ამ ყველაფერს, მაშინ მე თქვენს გაგემხელთ. ეგრე არ არის, რომ მარტო მე ვიცი და თქვენ არიცით. ეგრი არ გამowa რა. არ გამowa ეგრი, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ უნდა შევიგზნოთ ერთიანობა, ერთო, ერთ იანობა, რაស្નિშლავთი ცით. ერთ იანობა არის, რომ ნულიდან გადადიხარ ერთში და შენ ერთიანობა უნდა გაიაზრო ის, გაითავისო შენში რომ იყავი ერთ დროს ნული. ანუ ნული უკვე расწამოადგენს, იცი? ერთიანობას. ყველაფერი შეგნი თავის. და შენ თუ ერთი გახდი ისი ციფატები რომ შენს გარშემო ვინც არის ისიც შენია. ისიც შენ ხარ. ანუ 0 შენ მე ვარ, ხ ხვდები? და კიდე შევები თია, ვიღაცა, ვიღაცა სული ერთია, ერთი სული ვართ. ხ ხვდებით, ხო? მზე ყოვერად გება და იტყვი შენ რომ მზის ღივი ყოვერად ადგება და იტყვი რომ მარტო მე ვარო, ერთიო. ის ხო მზიდან მოდის და მზე არის ერთი. ერთი სხივი ვერაფერს ვერ იცავს მზის გარშემო. амитом зэс თუ даშორდი შენ ღივი აი მარტო ღივი რომელიც გამოგტყორცნავს მზე სადღაცა მოხვდები და შეიძლება დაწვა იქაუბობა და შე ამ მზის ენერგიას ვეღარ იქნები შეერთებული ამიტომ მე იგივია ნული რაღაცა ჩამივარდა პირში ნული არის ჩვენი მაცოცხვებელი ენერგია რომელიც არის დავა დავაახლობეთ დაახლობი ესე მზე და მისი ღივი შენ თუ ჩვენ ღივები არ აღვიქვათ ნულის შვილებად თავს, ანუ ერთ ერთიანად თავს, ჩვენ ვერ ვიქნებით სინათლე. ვერ ვიქნებით სინათლის ნაწილი. ხალხი დღემდე არიან მონობის ბატონობის აღსრულებაში. მონობის თვითმართლობის უნარი მხოლოდ მთიელთა რჯულშია იბატონ. იბატონონი ბატონობა გამოលින්დება თავის თავის მართვა არ იციან, იმიტომაც გونية სხვა მისი პატრონი. აი ის სხვა კი იყენებს როგორც საქონელს. კი, გელა ეგრია. ყველაფერს ვერ ამხელდა ალბათ. არ ვიცი შეძლო, იმიტომ რომ შიგნით რა ხდება, ჩვენ არ ვიცით, მე თვითონ ეს ნათქვამია, აქვს რომ სოფლიო მართლობი მარტველები ჩამოდიოდნენ და ხდებოდნენო, რისი მიღებაც უნდათ, ვერ მიიღესო. ზერო ვერ მიიღებდნენ სოფლიო მართველები, იმიტომ რომ წმინდანები, რომლებიც არიან ამ დედამიწაზე, ხო ახლა ზოგს ვერ წარმოუდგენია წმინდანი გონია, ზოგს წარმოუდგენია რომ წმინდანი არის, აი გამოწობილი იმ ეფში მ ხუდლის ფორმებში და ай унетаресобашია да იქ садღაც дгаз да лоцлупс эсе эсени гоният зоги цминданები ра зокс умравлосობას და цმინდანის სინამდვილეში ნამდვილი цმინდანები არიან ძალიან უბრალო ხალხი შეიძლება ვერც კი იფიქრო რომ ის цმინდანია ჩაულებრივ ეწევიან ცხოვებას აი ძალიან ჩაულებრივ ცხოვებას ეწევიან და შეიძლება ერთი სიტყვით მან შეცვალონ იმათმა შეცვალა შენი თლიანი ცხოვრება და აზროვნება, იმიტომ რომ მათ სიტყვას ძალა აქვს. სიტყვას ძალა აქვს. და ისინი არასოდეს დაიწყებენ აი ესე როგორც ილია მეორე გამოვა და ისა რაქვია, აგერ ტრაგ აღარ მინდა რა, ერთი ადგილი მილოკეთო, ეგრე არ დაიწყებენ წვინდანები რა, ეგენი ეგ არ არის წვინდანობა. როიწოდეთ. წვინდანობა არის 8 წლში, ის იმ იმ ხელა 8 წლშია რომ საერთოდ აი აღიარება არ ჭირდება იმას. არ ჭირ იმან იცის თავის თავის ფასი. ამიტომ ის უკვე მოქმედებს ხალხშია და შეიძლება მათხოვრადაც მოიჩვენე, მათხოვრაშიც იყოს ეს ძმინდანი, ხდები? ანუ მათხოვრის სახით წარგიდგეთ ეს ძმინდანი, ამიტომ აი ილია მეორე რო ზევიდან უყურებს ისეთ ხალხს და არც კი უყურებსეთ ინა დროს ეგეთ დგომარებაში ყოფნა რო ცხმინანან თაღიქواس ხალხმა და ცხმინან ნამდვილმა ცხმინდანებმა საერთოდ რამეთ ჩააგდნენ ეგ ადამიანები და ვერ მიიღებდნენ იმიტომ რომ ეს ცხმინანები იცავენ საქართველოს არა ის ცხმინანები ხო ვიცით უცხინდეს და უნეტარეს უწოდებთ არამედ ის მართალი ცხმინანები ვინც არიან ამ ქვეყანაში ისინი იცავენ საქართველოს სასაულებრივი ძალებით მაგრამ იცავენ ზოგიერთხა წმინდან მარცკიიც ის რო წმინდაია იცოდეთ. ა თვითონ არც კი იცით რო წმინდაია. ზოგიერთხა წმინდანმა. იმიტომ რომ მე დაគួរებული ვარ ადამიანებს ძალიან ბევრ ადამიანებს ძალიან ბევრ წმინდანა წმინდა ადამიანს შეედავს საერთოდ ისეთ სიტუაციაში რომ აი იქ რაღაცა ინაទ្រოს ეკლესიაში შესულ ადამიანმა ესეთი წმინდანის დანა იმ დროს დაიცავენ სანამ ადამიანები გონს არ მოეგებიან და აი ეს ნიშნები უკვე მოდის ამ წმინდანებმა იციან ზერო რომ ის რაც დაწერილია უნდა ახდეს და თუ კი ის არ ახდება მეორეთ ფასო არა ვერ იქნება. ამიტომ მეორის მოსლის სიმპტომები თუ რაც არის ნიშნები რაც არის დაწერილი ის რომ შიმშილი უნდა დაიწყოს, ხალხი გამოიცადოს შიმშილში, ხალხი გამოიცადოს უ უძლიერეს გაჭირვებაში, რა აი როგორ გითხრათ, მ როგორც გამოწრთობილი ბრილიანტი, რომ წნეხ ზეთ ზეთოლის იყინიღება, ხო? აა ისე უნდა გამოიწრთოსquela ბრილიანტი, ვინც კიდარჩება საქართველოსში რა. უძლიერეს ზეთოლებს უნდა გაუძლოს, რომ მან დაამტკიცოს თავისი სული სიძლიერე. ამიტომ ამ ციმინდანებმა იყიან, როგორ უნდა მომართონ ხალხი, რომ მოამზადონ იმ გაჭირვებისთვის, რაც დაწერილია მეორეთ მოსრის პერიოდისთვის. ანუ ისინი მეორეთ მოსრის გადადებას არ არ გიგმავენ და არ არეშინიათ მათ ამ დროის, იმიტომ, რომ ეს დრო არის გასავლელი. სხვა შემთხვევაში ჩვენ ქრისტეს ვერ ვიხირავთ. თუ ეს დრო არ გავიარეთ, რაც დაწერილია მანამდე. уძლიათеси шимшили, роდესაც უკვე ადამიანს ერთი ფოთოლიკი, ერთი ფოთოლიцკი ეფყოფა საკყვაბად, აი ისეთი დრო მოვა, უნდა მოუვიდეს და უნდა გავიაროთ. აი წარმოიდგინე რომ ერთი ფოთოლი გეყოფა შენ დასანაღრებლად, ეს უნდა წარმოგედგინოს შენ ცხოვრებაში. აბა, მიდი უთხარი ახლა იმ ღიბიან კაცებს, იქ ყოველდღე რო ქეიფობენ, რო ერთი ფოთოლი იმყოფინო ერთითვის მანძილზეა და მერი ვაქცინებს ისეთ ადამიანები და გეთხვი შეიძლება ვერ ხარშილო მაგრამ მოვა ექდრო და მოდის და იქნება აი ეხლა მალე იქნება მე რაც გამოვთვალე ეხლა ჩემი წარმოდ ნიშნების მიხედვით რაც გამოვთვალე ხო ეხლა ჩვენი დროის როგორც აღვწერთ ამ დროს 2023 წლამდე უკვე ყოველაფერი გავლელი გვექნება ეს შიმშილიც ეს ა წნეხიც ეს ყველაფერი და ნუ რა მე ესე გამოვთვალე რა და აი ეს 2029-13 წლამდე რომ გამოვთვალე მერე ჯორჯაძემ ახსენა მაგის მერე რომ 8 წლითworth წინ ანუ ჩვენ თუ ვართ 2022 წელს, ხო, ახლა 2023 წელს, უნდა მიუმატოთ 8 წელი. ნახე? ოდესაც 8 წელს მიუმატებთ ჩვენ 2023 წელს, გამოვა რომ ჩვენ ვართ უკვე 2031 წელს. ყოესია. ხოდა რა გადარჩა? ორი წელი გადარჩა, ხო? მეორეთ მოსლან თუ გიორჯაძემ ის მართლა შეიანგარიშა, როგორც თუ სიმართლეა, რა გიორჯაძემ თქვა, რომ 8 წлих წინ ვარდ. აი, 8 წлих წინ. ხო რა, რამდენი ვილაპარაკეთ ახლა ჯერ კიდევ ვაკურებელი მყავს და აღარც მე მინდა გასვლა. კითხები თუ გაქვთ, აბა მეგობრებო. ვინც მუშაობს შიშით ვინც მუშაობს იმით, რომ იმედით, შიშით და იმედით. ეს ყველაფერი ერთ ყუილია. არავითარ შემთხვევაში არ ენდოთ ეგეთ ადამიანებს, ვინც იმუშავებს მაგით, რომ აი, თუ ამას არ გააკეთებ, ვერ გადარჩები, ან მე მომყევით და მე გადაგარჩეთ. აი ეს ორივე არის ძძარი, მეგობრებო. მე ის რომ მე ვერ ხვდები ჯერ კიდევ ეს აი ციფრული ფულის სიტუაცია, вообще რა აა მე რას ვერ ხ ები? არ გვაქვს ჩვენ საკმარისი თანხები, ანუ ფული, ჩოულები, ქაღალდის და მონეტები, რომ ჩვენ ციფრულ ფულზე არ გადავიდეთ? რატო არის საერთოდ ეს საუბარი? ჩვენ, საქართველოსი საკმარისი გვაქვს ეგ ფულიც და ეგ ყველაფერი ჩვენ რომ არ მივდიოთ იმ იმ გლობალურ მოვლენებს და ცვლილებებს, ხო? უბრალოდ მოვლენები და ცვლილებები თავისთავად შეიძლება ნიმათმა, იმიტომ რომ მართლა չაიკუკეს ყველგან რა. ყველაფერი გააფუჭეს, აბსოლუტურად ყველაფერი გააფუჭეს, მიცა გაათახსირეს. მოკლეს მიცა, მიცა აღარ არსებობს ყველა მიჩის ეს გერმანიაში, რომ უახლოეს 5 წელში მათ მოსავალი აღარ ექნებათ, იმიტომ რომ მათ მიცა მკდარია. სადაც მიცა არის ახლა შემოર્შენილი, აი აქ საქართველოს ტერიტორიები, კავკასიის ტერიტორიები, ადგენენ ეს კონსმოსული ორგანიზაციები და დაადგენენ და ახ ხანიმ ბუნებათა დაცვის ორგანიზაციას დააკეთებენ ხანიკ მიწას მიწას დაიცავენ ხანიკიცავენ დაჭყუაზე აღარ არიან სადრაგა და არჩინონ აღარიციან იმიტომ რომ ისინი ზუსტად რა ხდება სოციო მასშტაბით ხო მერე ихла вінс асет мицазе უკцовробс ай україна сакартвело азербайджани ай эсет мицазе ვისэс უკцо мица акс дарченილი ხდებით იქ ხალს რა თქმა უნდა აგერ კოვიდსაც რა შეურჯობენ აქ მოკლავენ იმ ხალს მოვლენ თვითონ დაждებიან აქ мицаზე დაეპატრონებიან რა პრობლემა ხო იმდენად უაზრო არგუმენტები აქვს ციფრული ფულის შემოსაგებად, რომ გონი არავის ჯერა. ხო, ეხლა ამა როგორ უნდა დაიჯერო ახლა ის, რომ ჩვენ გვჭirdება ციფრული ფული? რა, რატო გვჭirdება ციფრული ფული? არა, გვაქვს აგმარისი თახები? თუ ძირი გუჭდება ის ფულის დაბჭდა? აა, ისინი არ გუჭდება ძირი? აა, გზების გაკეთება და ჩამოუძ 15000 დოლარიანი ხები ხეების დარგვა? გადადოთ ენგენი და ფული ფული გქონდეს. ის ის სისტემა რაც აქამდე იყო, ის გქონდეს რა, რა პრობლემაა. ძაცხვის ფოთოლზია საუბარი შიმშილის გრძნობას ანელებსო, უფანით დაგвихმარება. აა მანანა შეიძლება ცაცხის ფოტოზია, მაგრამ მმ როდესაც ადამიანი უკვე მაღალ ვიბრაციულ სიხშირეებზე ასული, მას ნაკლებად შევდება. მე მაქვს ეს განცდაება მიღებული და დავწმუნდი მაგაში, რომ როდესაც შენ მაღალ ვიბრაციებში ხარ ასული, შენ საერთოდ აღარ იმხელა ადრენალინი, იმხელა ენერგიები გამოიყოფა, აი ამ დროს როდესაც ეს დრო მოვა, ხო? შენ საერთოდ საჭამად აღავიძღდება. ის კი არა არ გაგახსენდება რომ ჭამა არსებობს საერთოდ. საერთოდ რომ საკვები არსებობს ის არ გაგახსენდება. და როცა გაგახსენდება ის ერთი ფოთოლის გეყოფა. აი იმენად მაღალ სიხშირეებზე იქნება უკვე დედამიწა ასული. იმენა თუ აღარ ხო. ამიტომ ადამიანებს ვისაც ეს გამოცდილება აქვთ, ვინც ვისაც გაуليا ეს ყოების მომენტი რო აღარ ჭირდება და აღარ ეთხოს ორგანიზმი უბრალოდ აღარ ეთხოს ორგანიზმი intron is სხვა ენერგიებით იკვებება არა ვამპირული ენერგიებით არამედ უფრო უფრო მაღალი ენერგიებით რომელიც არის ციყარული აი ციყარული უფრო რომ სხას დაეხმარო აი ესეთი სრულები ჩდება ამ დროს შენი ენერგია სხას გაუნაჩინო აი ესეთ ენერგიებით ვინ შეკვებება ხო მათ საკვეbi აღარ ჭირდებათ. აღარ მოთხოვნილება აღარ აქვთ. ახლა მ როგორ გითხარით რა? წმინდანები არზიან დაფარულში. წმინდანები საუბრობენ, წმინდანები ხალხში არიან და ვინც გადაშარჩენის სულია მათთან მიდიან და მათ ერთის თვითაც კი მის ცნობიერებას ცვლიან. ამიტომ წმინდანები დღეს სადღაც მიკუჭულში და გამოქვაბულებში არზიან. არა, ამაგისტრო აღარ არის. გამოქვაბულებში და ესეთ ადგილებში, ისეთი ადამიანები ზიან, ვინც უკვე განწმენდის პერიოდშია. სხავს ვერ ეხმარება, მაგრამ თვითონ იწმინდება, თავისს წმენს. ციფრული ფული Satan-ს სtildeeba, globalistებს სtildeebat, ადამიანების დასამონებლად კონტროლის ქვეშ რომ ყავდეთ ადამიანები. მე ვფიქრობ, რომ ციფრული ფულის შემოღება COVID-19-დან არის კავშირში. სოფლიო ჯამნო რასაც დაერქვა ეხლა. აა ლათინონებიდანაც მაგათ ქვიათ უ ху ху ვეჰაო ანუ ху და ეს ху ისდილობს უფრო სოფლიო მართლობა დაიკაოს სოფლიო მართველი გახდეს ახლა მაგის მაგის ჩალიჩზე აბა მაგაზი მაგაზი მუშაობს რომ მოიპოვოს რამდენიმე ხელმოწერა ანუ რამდენიმე მილიონი ხელმოწერა რომელიც მას მისცენს საშუალებას რომ ის გახდეს სოფლიო მმართველი როდესაც ის უკვე სოფლიო მართველი ხდება, მას თვითონ შეიძლება გადაგიჭყიტო შენ, როდის უნდა გამოხვიდე სახლიდან? როდის? არა. იმიტომ რომ შენი სახლიდან გამოსვლა შეიძლება იყოს დასაზე საზიანო სუბიექტი. აგერ ხომ კონდეთ COVID-ის მაგალითი, ხო? ეს იყო ყოველაფერი საცდელი საცდელი დაგურება, გამოუვათ, არ გამოუვათ, სად უნდა გამოასწორო სიტუაცია? სად არ უნდა გამოასწორო სიტუაცია? რა უნდა დახვეწონ რა, არ უნდა დახვეწონ და ასე შემდეგ. ეს კარგად მოსწადეს, ადამიანებს გაწიरेस და ეხლა უკვე მეორე ეტაპია, როდესაც უკვე ციფრული აპარატები, ციფრული ვალუტას შემოგვიგდებენ იმისათვის, რომ ვითომ აღარა, რაქויა მაგას სოფიო კრიზისგან იცDIST სოფიო. ძმა ვიცხდება მაგის ბანკები კრონ ბანკროტდებიან და ასე შემდეგ, ბანკი რამ უნდა გააბანკროტოს, ხო? რა? თუ არა რაღაცა სისტემებმა, რომლებიც მათ შორებენ თავიდან. აჰ, ციდები. ამიტომ, მეგობრებო, მე გინდა მინდა გირჩიოთ რა, ორი ერთგანთან კავშირშია ეს ჯამნო, ეს არის უდიდესი მართლობის ორგანიზაცია, რომელიც სურს გახდეს ოფლიო მართველი და მას ის მან თუ მოიპოვა ოფლიო მართლობა ჩათვალეთ რომ ყველა სახელმწიფოები ვინც კიდე დამიწაზე არსებობს მათ სა საქართველოს სახელმწიფო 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 მათ დაქომბდებარების ქვეშ იქნება და მე რე უკვე რასაც უნდა იმას დაგარჯობენ წაგართმევენ შულებსაც როგორც უნდა ისე გამოზრდიან როგორც უნდა ისე გამოგიყვანენ^{(1)}^{(2)}^{(3)}$^{(4)}$ არა, კიდე ხორცად მიგირთმევენ. რა ვიცი, небес მიერ სიტუაციაში ისე გამოგიყენებენ როგორც სურთ. და ეს დაშინებული ხალხიც იმას გააკეთებს, რაც, რასაც ეთქვია. რო ვნახეთ აგერ COVID-ის მაგალითზე, აცრილებმა როგორ დასწინეს, აუცხრელებს, როგორ შეიძლება, ხო? შენ აი წერი იყავის შენთვის, რატო უნდა დასწინო, აუცხრელს, მასღომ არ სურს აცრა. რა რა გინდა ვერ გავიგე შენ ხო დაიცა დაიცავი შენი თავი მას არ სურ შენი ეს რა ქვია შენაიდაც დაცვა მას სვანერი დაცვა აქვს ხო მას ჯერ ღერთის მაგალითად და მას იცავს ღერთი არ შეიძლება ამ შენი აცრების რა ვქნა არც მე არ მჯერა ამ ჩე არც მე არ მჯერა აცრების საქართველოსში წესი და არ უნდა გაუვიდეთ თუ ვიბრზოლებთ. 011 საბრძოლველი ჩვენ რაც გაქვთ ადამიანების ჩნობიერების მიცემა არის. დანერჩენი რაც არ უნდა ვიბრზოლოთ, მაგათ წინააღმდეგ ვერაფერს ვერ იქნევთ. ვინ მოი მოიხელთეთ ჩვენ თუ შევძლებთ საქართველოსში ადამიანების ჩნობიერების ამაღლებას ამ შემთხვევაში სული თვითონ მოიგებს. верцერთი სისტემა ისინი ინტერესლიერები არიან ვერცერთი სისტემა ვერ შეძლებს მათ ძინააღდეგ გაბრწოლებას რაც არ უნდა ბევრი იყვნენ ერთადერთი ეს შეძლებს მათ ძინააღდეგ გამარჯვებას შესაძლოა საქართველოსში ჭეშმარიტი ქრისტიანული წნوبيერება ამაღლდება და არა ის mosqid-ული საპატრიარქოს მიერ გაცელებული წნوبيერება თუ კი ჩვენ გვექნება ჭეშმარიტი ქრისტიანული წნوبيერება როგორც ვთქვი, ყველანი ვიქნებით ქრისტეს ნიერები, ჩვენ ვერავინ ვერ მოგვლევა. და საქართველოს უნდა მიახციოს მაგას, რომ გახდეს ყოლა ქრისტესნაირი. თუ ვერ გახდება ყოლა ქრისტესნაირი და ისე ილიამეორს ჩამოეკიდება თავზე, ისე დედა ინღუმენიას ჩამოეკიდება ვიღაცას თავზე, ისე ვიღაცა პეტრეს და პავლეს ჩამოეკიდება თავზე, ვერ მიახცავს საქართველოს გამარჯვებას. ეს უკვე დაღუპვის გზაა. და თუკი მოხდება ეს სასწაული და საქართველოსში გამოჩნდებიან ნამდვილი ჭეშმარიტი ქრისტიანები, რომლებიც იყვიან და წერtilde დაуშავენ იმ არაქრისტიანონ, ვითომ ქრისტიანო რელიგიას, რომელიც საქართველოსი გავრცელებულია დღეს. მაშინ გამარჯვება თუ ара და წაგებაა. როდესაც ილია მეორეს მიმდევრები ანუ საპატრიარქოს მიმდევრები მაგალითად შენს კომენტარს სადაც დავაკომენტარე რომ სადაც ვაკომენტარე ბრომ ჩეშმერტი ქრისტიანობა თუმova ხო ის გადაგურჩენს ხოლმე ვიღაცა აკომენტერს შენ მარმონას მიმდევარო თუ რაღაცა ესეთი აკუკე აშკარად ჩანს ვინარის მამონას მიმდევარი, რომელიც საპატრიარქოს მდამწველი ტიპი, ანუ ილია მეორის მიმდევარი, რომელიც ადამიანის ეძახის მამონას, რომელიც იცავს ჭეშმარიტ ქრისტიანობას, აქ უკვე კარგად ჩანს ვინარის მამონას მიმდევარი. ანუ ვინ არის 사ტანისტი, ვინ არის ქრისტიანი და ასე შემდეგ. და ქრისტე ამბობს რაო სполоჟамцо ხო? ერში უფრო მეტი წმინდანები იცხოვრებენო, ვიდრე ვერშიო. წარმოიდგინე რას ამობს ამით ქრისტე რა. ერის კაცი რომ მიაღწევს წმინდანობას, ვიდრე ბერის კაცი. ა მოდი მეგობრებო ეხლა უკვე დავიღალე მე ამ საუბრით. მიხარია რომ მისმენთ ხოლმე და მიხარია რომ თქვენს თქვენს აზრებს გამოთქვათ. აი ზერო ძალიან გამეხარდა რომ შენ ჩაერთე ხოლმე. მინდა გითხრათ რომ ჩემს Facebook-ზე, Facebook-ის მე ის ხებს აღარ მომატებინებს. იყით რატო მეგობრებო? იმიტომ რომ ალბათ ყველა თვითონ მიხვდებით რატო. არ უნდა ამას ਬევრი ახწერა. რატო არ უნდა მამატებინებდეს მე Facebook-ი ადამიანებს, რომელთაგანაც შედეგიანის საუბრები გვაქვს ხოლმე, ხო? ამიტომ მე მიღარია, როცა თქვენ კომენტარების სახით მე საუბრებით და თქვენ საზრებს მაძვით, მე ჩემს საზრებს გაძვით, აი ზერო ძალიან კარგად აზრონებ, იმიტომ რომ კარგად ერკვევი ამ სიტუაციებში აშკარად. და ვიცი რომ აი ჩანს შენს კომენტარებში რომ გინდა საქართველოს გადარჩენა კიდა გინდა აი გინდა გული და სულით და მიაღწევ შენ მაგას იმიტომ რომ შენ უკვე აკეთებ შენ საქმეს და ყველა ადამიანი ვინც კი ჩაერთო საუბრებში ეს ყველა უკვე თავის საქმეს აკეთებს რო იცოდეთ რა მეგობრებო ერთობა აქ იქნება, აქ იქნება ერთობა. ჩვენ ვისაუბრებით უსვლით ერთმანეთს, უზიარებთ აზრებს. ეს არის ერთობა, იცოდეთ. ახლა კი გემშვიდობებით, მეგობრებო. გისურვებთ ნათელი გონებით კიაროთ, ფრიზელი გონებით, აი ეს ადგილია ეს. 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 ნიშნავია ეს ადგილი, აქ შეგიძლიათ ხშირად easy lot es adkili imitor ak aktiurabs me es adkili aktiurabs im shu da shua kalas romelic adis shua center-shi ai akqip libans ro vezachit chwen bavshevshi ro ikvreba khome es ise vunda gaikhsnas megobreboba es tu ar ga gvekhsna chwen ai ak tu ar gaigo da ak jvari sakhti ar gamogvesakha jvari tavish kalaze ese khuaris gadaqopili tavish kala ak da ak და აი აქ ძინა ნაწილი მაშინი იბზარება, როცა ეს კიფლებანდი ისე ვიხსნება. და თუ კიფლებანდი არ გაგეხსნათ, მეგობრო, თქვენ ვერ მიახსნეთ ქრისტეს ცნობიერებას და კიფლებანდის გახსნის პროცესი არის ის, რომ შესაძც შიდა აი ეს თვალებს შორის და ცენტრი შემებარე ჯირკვალი, რომელსაც ქვია გირჩის ჯირკვალი, სხვა სიტყვებით აა რა ქვია იქ წირკვალი არ გააქტიურდება და არ გაიზრდება ეს წირკვალი, უნდა გააქტიურდეს და გაიზარდეს, რომ ში და თავის ხალა იმდენად გაწელოს, რომ გახსნას და თუ კი გაიხსნება ეს და თუ კი შეძლებთ თქვენ ამას, თქვენ უკვე კავშირში იქნებით პირდაპირ სამყაროსთან. ამიტომ ეცადეთ აარჯიშოთ თქვენი შვილისში და ჯირკვალი, გირჩის ჯირკვალი, რომელიც არის მესამე თვალი. ისეთ მედიტაციების დროს რომ დაწობთ, თვალები მიიტანეთ აი ამ ადგილში და ეცადეთ მოეშოთ თლიანად შეეულით და ეს ავარჩიშეთ თქვენი თავი რომ მოეშოთ თერის შეეულის მოშობა ისწავლოთ. კარგი, წავედი ახლა, მეგობრებო და ა მადლობა, მადლობა, ზერო, ღმერთ გაგიმრონოს შენ აი ძანსაღი ახალგაზრდები. ხო, მართალიათია. უფასეoverlinebodet chem o gogot kpilitsili da lamazi sizlobib gaikhare manana qolas tkpilitsili da lamazi sizlobib da gonobis gaxsna droebits gemshvnodebit